ბათუმის ხელოვნების ცენტრში მომღერალ ნინი შერმადინის ინიციატივით დღეს საქველმოქმედო კონცერტი გაიმართა. ღონისძიებიდან შემოსული თანხა მარჯანიშვილის თეატრის მსახიობ გიორგი ყორღანაშვილის დასახმარებელ ფონდში გადაირიცხება. მას ძვლის ტვინის გადანერგვისთვის 400,000 დოლარი ესაჭიროება. საქველმოქმედო ღონისძიებაში მონაწილეობას იღებდნენ ნინი შერმადინი, გიორგი ჩიქოვანი, ნიკო ბერიძე, ნინი ცნობილაძე, ინგა საყვარელიძე და ჯგუფი დაიმონცი. საქველმოქმედო საღამოს ორგანიზატორები ნიკა ტუღუში და სოფო ნიკოლაიშვილი იყვნენ. შეგახსენებთ, რომ მსახიობისთვის გახსნილია საბანკო ანგარიში და მოქმედებს სპეციალური სატელეფონო ნომერი 090 18 00 804. ძალიან კმაყოფილი ვარ მე დღევანდელი საღამოთი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა. ადამიანებს მინდა მივმართო 09 01 800 804. 400,000 დოლარია შესაგროვებელი არარეალურად მცირე დროში, ეს არის 10 დღე. მაგრამ ჩვენ თუ ყველა სრულიად საქართველო ერთ ზარს გავაკეთებთ ერთხელ მაინც, ეს აბსოლუტურად შესაძლებელია. მე მჯერა თქვენი მხარდაჭერის. ძალიან მიხარია, რომ ესეთი საღამოები ტარდება, სამოქველმოქმედო საღამოები. დიდი მადლობა ნინის და თავის მეგობრებს და ყველა იმ ხალხს, ვინც კი გაიზიარა დღევანდელი დღე. და დიდი მადლობა, რომ ყველამ მიიღო მონაწილეობა ამ საღამოში. სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანია დღევანდელ დღეს, ვისაც დახმარება ჭირდება.